საქართველოს კულტურის მემკვიდრეობა ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი სიმდიდრეა. უნდა დავიცვათ თუ არა ჩვენი ქართული იდენტობა, დავიცვათ ჩვენი უფლებები, თუ შესაძლოა ამას ამ არის კონდეს სულ სხვა ახსნა და ამას ქვია ქსენოფობია. ამაში უნდა გავერკვიოთ დღეს. გამარჯობა, მე ვარ ლიზა ვადაჭკორია, კავკასიის ეთერშია თქვენი დრო და დღეს არის ჩვენი დისკუსიის თემა ზუსტად ის, რაც მოყვა გასული კვირის მესე ვიტყოდი სკანდალს. ეს უკავშირდება YouTube-ზე განთავსებულ ვიდეო კლიპს, სადაც იყო ნაჩვენები ქართული დაისის ნაწყვეტი შესრულებით სომხური აკადემიის სოლისტების შესრულებით და ეწერა სომხური საქორწინო ცეკვა. ეს ერთი და მეორე ასევე სომეხი მომღერლის შესრულებით სიმღერა, რომელიც ძალიან გავს თუ იდენტური იყო ყვავილების ქვეყანას, ამასაც გავარკვევ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად. მართალია, ეს უკვე თითქოს და ჩავლილი თემაა, მაგრამ ამაზე მაინც საუბრობენ და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ამას სოციალურ ქსელში, ასევე პრესაში და მედიაში. და დღეს ჩვენ მოვიწვიეთ სტუდიაში ორივე მხარე, კომპეტენტური ადამიანები, რა თქმა უნდა, და დაინტერესებული პირები, ესე ვიტყოდი. წარმოადგენ ჩემ სტუმრებს გიგა კობალაძე, საავტორო უფლებათა ასოციაციის ხელმძღვანელი, გამარჯობა, არტ მენეჯერი ლენა მეჩითოვა, ასევე საქართველოს კულტურის პალატის პრეზიდენტი დავით ოქიტაშვილი, დათო, ჯემალ ჭკუასელი, ანსამბლ ერისიონის ხელმძღვანელი და საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მთავარი სპეციალისტი სალომე ხმიადაშვილი. გამარჯობა. თითქოს ბევრი ვისაუბრეთ ამაზე, ანუ ზოგადად პრესაში ჩვენც ჟურნალისტებმა, ჩვეულებრივმა ადამიანებმა და თუ დასაწყისში პოზიცია იყოთ სასახათო, ჩვენ გვართმევენ ჩვენს ქართული, ესე ვთქვათ, კულტურის მემკვიდრეობის ნიმუშს, ქართულ ცეკვას და სიმღერას. შემდეგ სიტუაცია უკეთაც შეიცვალა და ჩვენ მოგვიხადეს ბოდიში, შემდეგ ჩვენ ქართველებმა მოუხადეთ ბოდიში. მოდეთ გავარკვიოთ ჯერ ბოდიში. იყო ბოდიშების გაცვლა. ქართველებიდან ძალიან ბევრმა ჩემმა კოლეგამ, დათო თუ გადახედავთ ფეისბუქსაც შემიძლია გამოგიგდა, ეს პოსტები ძალიან ბევრმა დაწერა, რომ ეს იყო გაუგებრობა, ჩვენ ამაში გავერკვია და ამასაც აგიხსნით, ვინ რა და რატომ მოგვიხადა ბოდიში. ჩემო დათო, ერთ-ერთი მკვეთრი პოზიცია თქვენი იყო, ანუ თქვენ მიმართეთ კულტურის სამინისტროს ესეთი ძალიან აღშფოთებული სიტყვებით, რომ რას უყურებთ და რას აკეთებთ, გვართმევენ აგერ ჩვენს. მე არ მიმართა კულტურის სამინისტროს, მე თვითონ ისაც ეს ეხება. ეს თქვა, ეს შეეხება ქორეოგრაფულ კავშირს, რომელიც გააკეთა განცხადება და აპირებს კვლავ გააგრძელოს ბრძოლა. ეს ეხება ოპერა, სადაც დაცული არის ეს დაისი, ხო? როგორ რა ფორმითაც. გიგა საქმეს არა, გიგა სხვა რაღაცებს იცავს და ღმერთის წყალობით კარგად. აქ სხვა თემაზეა საუბარი. აქ ეხა ისეთი ადამიანი გვის, ეს უფრო ბატონი უფრო კარგად აგვიქვს. ყველა შეიძლება საშუალება თავისი აზრი გამოთქვას. ბოდიში კაი ადამიანი რო იყდეს, მაგრამ როდესაც თუ ქართველ ერს არ აეტეხა ესეთი აჟიოტაჟი, ეს ამბავი ესე არ მოხდებოდა და ბოდიში არ მოიხდიდეთ. აფსვალ კითხვას, ის ფორმები, რომლებიც იყო სპეციალურად ამ ცეკვისთვის შეკერილი და ერთი დღის გამო შეიკერა, ესე იგი ეს მუდმივად გრძელდებოდა მხოლოდ ეს შემთხვევით ვიღაცა მის ვიდეო ატვირთვა. ეს იმიტომ კი არა, რომ ჩვენ სომეხი ერი არ გვიყვარს, სომეხ ხალხს პატივს არ ცემთ. პირიქით, ჩემი მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს და პატივს ცემ, მაგრამ არ შეიძლება იმ ფორმით ამ ცეკვის ან იმ სიმღერის შესრულება, როდესაც იცი, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის საგანძური, ხო? დაიცი და ის თათარ კარგად მაინც იცეკვე. ის გოგო დახტის, არ ცეკვავს, ესე დახტის. და ფორმები ხარ იქნებოდა ახლა ერთი დღისთვის ეს შეკერილი. სოფლიოში არსებობს ძალიან ბევრი საცეკვაო დასი. ყველა ქვეყანას არ აქვს. ნუ აბარეთ ახლა ქართული ადამიანის. აუგზალოთ ქართული ქვეყნის. არავინ არავის არაფერს არ უგზავს. ქართული ადამიანისთვის არის შეურაცხყოფა, ქართული ადამიანისთვის. რა არის შეურაცხყოფა? სხვა ერის დასმა შეასრულა ქართული ცეკვა. ნორმალურად იცეკვა. იცით რა არის? მე იქ რაც ვნახე, არ ვიცი რგოლი გაშვებულია თუ არა, უნდა გვენახა ჩვენ ეს ცეკვას. კარგი, ოვაციები. სომხური ცეკვა დაწერს ქართული, აი ეს მასში დაწეროს. მორჩა. სომხურს რატო აწეს? აი დავამთავრე თემა. სომხური საცეკვაო ცეკვა. აი რა არის? იქ არის.
არის ოვაციები და დარბაზი არის სავსე და იმ ცეკვაზე. კარგი, მე წინააღმდეგი არ ვარ ცეკვის. დაწეროს ასე ქართული ცეკვა და როგორც უნდა ისე ეცეკო. ზარტო აწეს რო არის სომხური. მე დავამთავრე უკვე საუბარი. აკალი. ხავიცი არის თუ არა ეხლა. მინდა რომ გამოჩდეს ეს ცეკვა. გასაგებია იგი. დავით გუნაშვილის არ აქვს, რა ხა გუნაშვილის ბაზავს რა, ვახტა გუნაშვილს როგორ შევდოს მე რა. აი, ეხლა ჩანს. ნახეს ცეკვაჟერებს. იცით რა არის? ალბათ მინდა მე ბოდიში რომ გაწყვეტო. ყველაზე კარგად. სხვა ერმა არ იცეკოს. მივედით იმ წიწამდე, რასაც მე ვსვავ. დაწერე რომ ეს არის ქართული და იცეკო. ერთი დამთხე ხო მე გული ჩიანების არის კაცო. სომხურიში, სამე სომხურიში ფორტუნის წესი. მაშ ასე ჩვენ ნახეთ ეს ნაწყვეტი ასრულებენ ვართან გევორქიანი, ანუ ამ ანსამბლის ხელმძღვანელი და მისი მეუღლე სირანოში და განმარტებასაც აკეთებენ. მე მაქვს ამოწერილი, ინგლისურად არის, ამერიკიდან გამოგზავნილი ეს წერილი, ეს არის ნათარგმნი ეს წერილი, სადაც ის განმარტავს, რომ არავინ არ ითვისებს და არავინ არ ამბობს, რომ ეს არის სომხური ცეკვა. პირიქით ვაცხადებთ ხოლმე, რომ ეს არის ქართული ცეკვა და შესაბამისად ჩვენ სხვა ერის ცეკვებსაც ვასრულებთ და იქაც არის ნახსენებენ, სირტაქსაც მე გადავხედე უბრალოდ YouTube-ზე, სირტაქსაც ცეკვავე. და სხვა, გავამართოთ ეს. არა, კი არ გავამართოთ. მოდით სიმართლე გავიგოთ. მე კი აი როგორ გინდა ისე იცეკენ, რატო აწერია რომ ეს არის სომხური საცეკვაო ცეკვა. აი რა წერია წერილში? აქ წერია რომ ჩვენს ოფიციალურ გვერდზე ასად არ არის ნახსენები როგორც სომხური ცეკვა, ვინმე კერძო მომხმარებელმა მეკ მერონკოვმა დადო ეს ცეკვა და ალბათ იმიტომ რომ არიცო და არ ვიცი ბოროტ განზრახვით თუ არა, მიაწერა რომ ეს არის სომხური ცეკვა. ჩათვალო რახან სომხური ანსამბლი ცეკვას, ეს იგი არის სომხური. შემდეგ ის ბოდიში სიხტის და ამბობს რომ ჩვენ პირადად მივმართეთ ამ მომხმარებელს და ვთხოვდეთ რომ ამოეღო YouTube-დან ცეკვა ესეთი სათაურით და დაეწერა სწორად. ძალიან კარგი ესეთი თავაზიანი წერილია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრისთვის გასაგები იყო, თუმცა დათო, მე არ ვამბობ, რომ ჩვენ ყოველს ქონდეს დასაწყისში საბაბი აღშფოთების, ხოლო შემდეგ, როდესაც ცოტაოდენ რაღაცაში გავერკვიეთ, მე მგონი ცოტა პოზიცია შევცვალეთ. თქვენ არა. მე შეიძლება შევცვალე. მოდით ლენას მივცეთ სიტყვა, იმიტომ რომ ლენა იყო დაინტერესებული იმისთვის, რომ გაერკვია სიმართლე. ლენა, მოგვიყევი შენ შენი პოზიცია. მადლობა დაპატიჟებისთვის. მოგესალმებით ყველას თქვენს მაყურებელს. ძალიან მიხარია, რომ მოხდა ამ თემის განხილვა, იმიტომ რომ ყველაფერი ხდებოდა მხოლოდ ერთი მხრიდან, ხო? და პირველ რიგში მინდა თავიდან თქვი, რომ ორივე მხარე მოვიწვიეთ. მე არანაირად არ შემიძლია ჩავთვალო ჩემი თავი როგორც რომელიღაც მხარე, იმიტომ რომ საერთოდ არ წარმოადგენ ასეთ მხარეს. და ასე მინდა გამოეხმაურო, რომ ბოდიშების თემა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ბოდიში როგორც ასეთი არავის არაფერს არის წარმოუხდია. ერთადერთი იყო ის განმარტება და ის ადამიანი ხელმძღვანელი იხდის ბოდიში იმ მესამე, არა ერთი წამით ბატონო დავით მომისმენთ, იმ მესამე პირისთვის იხდის ბოდიში, ვინც დაუშვა შეცდომა და იმ ადამიანის გაგრე YouTube-ზე ეს არც დღემდე არ ვიცით ვინ ატვირთა, არ ვიცით საიდან ატვირთა. ეს შეიძლება იყოს რომელიმე ქვეყანაში, საერთოდ რომელიღაც ან სომეხი შეფა სომეხიც არ არის, ჩვენ არ ვიცით ვის აწყობს ეს, ხო? იმიტომ რომ თუ დააკვირდეთ ამ ბოლო ერთი თვის განმავლობაში სად მარტო არა არ აღმოჩნდა რაღაც ქსენოფობიური და არმენოფობიური თემები და მე თანხმობთ, ჯერ სიმღერა, მე რელიგიური ფონი, სპორტი, ცოტა უცნაურად არავის არ გეჩვენებათ ესეთი მომენტები, მე პირადად მეჩვენება, იმიტომ რომ ელენა, მე ვიცი, რომ შენთვის ყველაზე საწყენი იყო ის, რომ ერთი მხარე თითქოს და გაშუქთა, ანუ ჩვენი აღშფოთება,
და მეორე მხარე არა, ანუ ან განმარტება, როგორ მოხდა ეს YouTube-ზე ეს ვიდეო და კონდა თუ არა საფუძველი. ვერც კანონის ფარგლებში ვერ იქნება ის ვიღაცა პასუხისმგებელი. ერთადერთი რაც არის შესაძლებელი, დაბლოკვა, მიწერა, არის ამის საშუალება, მიწერე YouTube-ში. შენი აზრით ეს წერილი, რომელიც ჩვენ მოგწერა, ანუ ქართულ ხალხს ვართან გევორქიანმა საკმარისი ახსნა იმისთვის, რაც მოხდა. საკმარისია. ვერავინ ვერ აგებს, მე შემიძლია დღეს ავტვირთო რამე ვიდეო, დავაწერო ქართულ ცეკვას, რომ ეს არის ბერძნული ცეკვა და ახლა დავშდებით და ვუყურებ ბერძნები და ქართველები როგორ დაიწყებენ ჩხუბს. ანუ ძალიან ადვილი ამ ყველაფრის ტირაჟირებას და კონტროლს. მოდით ვკითხოთ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც პასუხს აგებენ ჩვენს საავტორო უფლებებზე, ჩვენს ესე ვთქვათ იდენტობაზე, თქვენგან მინდა დავიწყოთ გიგა. როგორ ფიქრობთ, ეს საკმარისი ახსნა იყო და მართლაც და იქნება არ უნდა მივაქციოთ ყურადღებას ვიღაცამ რაღაცა და რა მოხდა? ყურადღება აუცილებლად უნდა მივაქციოთ, თუმცა აქ ორ ეტაპად უნდა გავყოთ პროცესი. პირველი, მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ დავითს, რომ ემოციურ დონეზე ეს იყო ძალიან ძიმე ყველასთვის, რომ როდესაც გამოჩნდა YouTube-ზე ლინკი, სადაც ქართული ცეკვა სრულდებოდა სხვა სახელწოდებით, ეწერა როგორც სომხური ცეკვა. თუმცა ამავდროულად ამ საკითხს შემდეგ აქვს პრაგმატული მხარე და მე როგორც ვიცი და თქვენ ეს წერილი წაიკითხეთ, სომხეთის ცეკვის აკადემიამ ოფიციალურად გამოაქვეყნა ბოდიში და თქვა, რომ ჩვენ ვასრულებთ სხვადასხვა ცეკვის, სხვადასხვა ქვეყნების ცეკვებს, ასაც ჩვენ ვერავის ვერა უკრძალავთ, რომ შეასრულონ ასეთი ცეკვები ნებისმიერ ქვეყანაში მსოფლიოში და როგორც ვიცი გაასწორებინა კიდეც YouTube-ზე ის წარწერა, სადაც ეწერა მას სომხური ცეკვა. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ну აქ ხა მე არ ვიცი ის მესამე პირი რატომ აიტვირთა, ეს ძალიან რთული საკითხია, ხო ეს არავინ არ იცის, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ცუდია, არ უნდა დავუშვათ ჩვენ და ყველა ღონეს უნდა მიმართოთ იმისთვის, რომ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა დავიცვათ. ამ დაცვის ფორმები, გზები შეიძლება იყოს სხვადასხვა, მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც თვითონ შემსრულებელი, ვინც ეს ცეკვა შეასრულა, ამბობს, რომ ის ასრულებს ამ ცეკვას დამოუდროულად, ამბობს, რომ ეს არის ქართული და არა სომხური ცეკვა, რა თქმა უნდა, მისასალმებელი ჟესტია და პირიქით მე ვფიქრობ, რომ შეიძლება კარგიც იყოს, რომ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის პოპულარიზაციის კუთხით ბევრ ქვეყანაში შესრულდეს არა მარტო ცეკვა, სიმღერა. არის თუ არა დანაშაული, რომ ანსამბლის წევრებმა შეიკერეს კოსტუმები და იცეკვეს ისე, როგორც იცეკვეს? რატო აღენეთ ასე საკითხს მე არ მომწონს. არა, ესე დააყენა ბატონმა დათომ თქვა, რომ ეს ნახე კოსტუმებიც წინასწარ შეუკერია თუ და ნახე რაც უცუდად კერა. ეს პირველი შემთხვევა არ ყოფილა, ეთქობა ცეკვავენ. კი, რა თქმა უნდა, აცმალავენ რო ცეკვა. გიგას ვეთანხმები, დააწერე რომ ეს არის ქართული და იცეკვე, მაგრამ ნუ წეს სომ, თორე მე მიყვარს სომეხიერი და ბევრი მეგობარი მიყავს და გიჟდება. ასამის ხელმძღვანელმა დააწერა რომ ეს არ არის ის ინიციატივა, ანუ შესაბამისად. თორე ბძანა ქალბატონმა და გიგა, ვინმე პირიქით ეს პოპულარიზაცია ქართული ცეკვის, მაგრამ ის სხვა თემაა, როგორ შეასვეს, მაგრამ მიურთითე რომ ეს რომელი ერის ცეკვაა. შენ თუ ცეკვა ბერძნულს და იძახი რომ ეს სინტაკი არის ბერძნული ცეკვა, დააწერო რომ ეს არის ქართული ცეკვა. ბატონო, დავითხოვთ რომ აცხადებენ ამას, მაგრამ არ არიან ვალდებულები დღედაღამე ისმენ ინტერნეტიდან და ამოწმო ვინ რა აწვირთა. ეს ძალიან ხარ ვარ, არა ვარო თქვით, თქვენ ხართ ხარე. არა, მე ხარ ვარ. ძალიან მაგარი ხარე ხარ, თანაც. ძალიან მაგარი ხარე. არის ხარე, მე ხარ. მე ხარ, ეს იმას ესე იმას წერო და ჩვენ ვიისახლა ვიდაოთ აქ იმაზე რაღაცა. არა ბატონო, ჩვენ არ დავა. უზელმა რაღაცა ჩაიდინა, რა ვიცი მე, ვინ არის რა არის. ბატონო, ჩვენ ხართ ასევე ანსამბლის ხელმძღვანელი, ხო? თქვენ ყოველთვის იცავთ საქართველოს ღირსებას უცხოეთში, ანუ ქვეყნის საზღვრებს გარეთ და ალბათ ის შესრულება ქართული ცეკვის, როგორც ერისიონშია, ვერასოდეს ვერ იქნება ვერც ერთი სხვა ქვეყნის დასში. ქვეჩის მისაღებია ესეთი შესრულება თუნდაც ცეკვის ან ის ფორმა, როგორიცაც მიეწოდა ამერიკაში ამერიკის მაყურებელს ჩვენი ქართული ცეკვა. ახლა მე მოგახსენებთ ის იმაშიც არაქიან რაქია გასულ პარლამენტში მისცემენ ხალხურ შეკითხვას და მადლობთ შეკითხვისათვის და ჩემდე ემას რომ მადლობა უნდა, მაგრამ აი თქვენ ახლა ის შეკითხვა მომეწონა, რომელსაც მე უნდა გამამახვილებია ყურადღება და მადლობა, ამიტომ ვიტყვი ამას, მოახსენებ ფოქსჩებსაც და იმასაც მოახსენებ მაყურებელსაც და თქვენს, რომ მე რეცეპტს ვერ გამოვწერ. ამაზე ლაპარაკი ზეგნებია. მე მოგახსენებ ჩემს აზრს.
მე მაგალ დათომ კარგად ისის ამ გენიოს მაგას ძალიან ჭიანი ბიჭია და ბიჭია ბიჭი ვიდრე უცოცია ჩემს და მაგათიებს რას მეუბნები კაცი არის კაცითნებერებული ძალიან ბევრი ამ კაცაში და იმით მეტეს ჩვენი ყველაფერი იცის მე უკრძალავ პირდაპირ თუ შეიძლება ასე ითქვას რომ კახელი ნუღერის გრული ვარიანტით ესე იგი ქართლელი ნუღერის კახურს ნუღერის კახურს როცა და მთიელი ასე და ასე შემდეგ ასე შემდეგ ესე იგი ვერცერთ ვარიანტში კახელი კაცი ვერ იმღერებს კრიმაჭულს გრული კრიმაჭულს და გრული კრიმაჭული ვერაფრით ვერ იმღერებს ჩაკრულოს და თქვენ ახლა როგორ გინდათ მე ანუ გურულმა ყოველთვის გურული კრიმანჭული უნდა შეასრულოს კახურმა კახური და ასე შემდეგ არ შეიძლება რომ აი მაგათ როგორ ხდება თეატრალური კვარტეტი შვიდ კაცა როცა მღერის ყველა კუთხის სიმღერას დანაშაულია ეს ბატონჯემა მაცხენილეთ მაგას მე გემნებით ვერ შეასრულებს ისე როგორც წესია ძაღან ჩოლაპარაგობთ თქვენ ახლა თავს აქნევთ და არა ეს თქვენი პოზიცია მე ჩემი პოზიცია კი არა ეს არის ნაღდი რაც ლაპარაკობ და მე როდესაც არ ის რომ ის შეასრულებს ისე კერ როგორ ფიქრობთ? კაცი რომელიც ლაპარაკობს. აი მე რახან ცოტა ლირიული გაგრძელება მეც თამას, მაგრამ როცა ქართველი კაცი ლაპარაკობს, კახელი კაცი ლაპარაკობს, ამარიო, იო. როგორ საქმე? ის კრიმაჭულს იმღერებს, როგორ ფიქრობთ თქვენ, ისე როგორც უნდა იმღეროს? და ისე თუ არა თქვენ ის ზღვა კონდით როილება. ჩვენ ბატონ გვაქვს უთვალავი ფერითა უნდა შევინარჩუნოთ. მე ახლა ეს იმ ძალა. სიმღერას ბატონჯემ ღერიან პროფესიონალები. პროფესიონალს შეუძლია კახური სიმღერას, გურულიც და იტალიურიც. ეს ჩემი მოსაზრებაა. მაგრამ ღრმად პატიცებულო ქალბატონო, თქვენ ცდებით, როცა ლაპარაკობ მე კუთხე კუთხურზე, კუთხურ ეთნოს ძალა, ეთნოგრაფიულ უნდა ლაპარაკობ, ეთნოგრაფიულ შესრულებას ლაპარაკობ. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია კახური სიმღერა მოაქციოთ ჩაკრულოში ან ბრაუჟამიერში. ათ რავალნაირია ეს 1000 კიდევ ერთხელ მეორე გვას ვაქვს უთალავი ფერითა ეს შევინარჩუნოთ უნდა ყველგან და ყველაფერში და მithmet ეს არის სულიერება გურული ისე ვერ მოუქცევს როგორც კახელი მაგალითად ღერის ჩაკრულოს რომელიც ახლა ჯონ ლაპარაკობს შეიძლება კოსმოსში აიდეს კი ბატონო ამასთან ერთად დაკავშირებით თუ გაინტერესებს ძალიან მე ერთი ძალიან ძიმე შემთხვევა უნდა მოგიყვეთ ყველა უნდა თქვათ მოკლე მოკლე და თუ მოკლეთ მოგვიყვებით კი ბატონო ბატონო ჯემალ ძა რა თქმა უნდა ახლა გისმენთ ინისტის არ მოსულა რომ თქვენ გაგაჩერო და მე ვილაპარაკო მაგრამ თუ გაინტერესებს მეთქი კი ბატონო გისმენთ მე ვეთახმები დათოს ძალიან ვეთახმები თქვენს გეთახმები რა თქმა უნდა იმაში და თქვენ მხარეღა თქვენ მე არ გასწრებს პასუხს მაგაზე ლაპარაკი ზედმეტია სან ფრანცისკოში წლებს არ ამბობ, ვიდეოში შეიძლება მიხვდნენ, რა ვიზოლაპარაკობ და არ მინდა მიხვდნენ. მოვიდა ჩემთან კონცერტის მერე ხალბატონი სომეხი, გამეხარდა სხვადასხვაშორის, ზემლია კუთხარი, რაღაცები ვილაპარაკეთ ეგეთაგე და მეუნება. როგორ გავსო? რატო გესმის, როგორ გავსო? ეხლა დარწმუნდიო, ამბობდნენ რომ არ ვიცოდი, როგორ გავსო ქართული ხალხური სიმღერა და სომხური ხალხური სიმღერა ერთმანეთს. რომელი გავსმეთ კიდე უთხრა? როგორ ვასო ჩვენო ფიფიდა გამოუშვით ახლა და გაგიჟებულია ვარ. მოვატანე მეორეთას მოკლედ გიყვებით ახლა. მე ვცხადე ძალიან დიდი მადლობა ამ საჩუქრისათვის ვეცგო. ხმა არ გავეცი. არ დაეწყო რომ მოვეცი ჩვენ ფიფიდა დაიბრუნო. ხო ჩამოვიდანე თბილისში. მივიდანე უმაღლეს დონეზე, უმაღლეს დონეზე. ვანახე გახშფოთნენ. ქართული სიმღერები იყო. ქართული სიმღერები აბარა. ქართულად? ქართულად. არა რა სამხურის სიმღერებით. ქართული სიმღერები და იქვე ქართულადაც გვეროდება. გამოშვებული ლოს-ანჯელესში ეს ფირფიტა. მიუტანე უთხარი აი ეს რა მეთქი და ეს არ შეიძლება მეთქი ახლა შეხوار დავიწყოთ წილკვილს და დავწყოთ ერთმანეთს. რაღაცა უთხარით და თქვენ დონეზე იქ სასოფხეთში რომ ამას მოაკეთებენ. და დამზადებული იყო ეს ყველაფერი ერევანში, ასე მისხა თვითონ. ძალიან ხშირად ირევა სამწუხაროდ ეს ალბათ სამწუხარო ფაქტია თუმცა კავკასიური აი ერების მართლაც და კულტურა ზოგჯერ ირევა როდესაც არის რაღაც აღმოსავლური ჟღერადობა ეს ხო არ არის ჩვენი მაგრამ არსებობს ხო ფაქტია მოპატი შენ შემოგელო ჩემით მაპატი რა გენაცვალო ჩემით იმას თქვენ რო რო ხდები მე ხდები რატო ვერ ხდები? ბატონია თქვენ, მეც ვარ მუსიკალური გათევა, არა ისეთი რა თქო, ჩვენ მაგრამ ბევრ რაღაცას ხდები. ოპერაში დავდივარ ბავშვობიდან, ეხლა კი არა როცა გაიხსნა. ქართულ სიმღერაზე კი. ქართულ სიმღერაზე. მოდით, მაინც მე მკვიდრად. დამთავრებინეთ რა. სამწუხაროდ ის არის რომ
ის პირდაპირ რომ დაუტოვებ ნახად აღშფოთთან ახლა დაუძახებს ვიღაცებს კიდე მოვიდნენ ახლა და ერთ კვირაშიო ნახე მაგა რა დღეს ახლა სწორედ მიდიარო ახლა ვერევანში და რაღა შეხვდა ერთი ჩვენ ახლა ის მერე ეს კაც ეს მაღალი ჩინის პატრონი რა ხენის მეთქი მეუთხარა თუ გასრო წარმოგიდგენია ო დაყარგეო ჩვენ კაბინეტიდან წაიღეს აი ამ ჩვენ ღوارესი გვეკუთვნის და ეს არც პირველია არც მეორეა არც მეათეა არც მეასეა და ასე გაგრძელდება სულ ბოდიში ომებს აჩერებს ბოდიში და ეს ძალიან დიდი მადლობა ძალიან ბევრი ყავს დაწოს ხომ ის არ იყოს ახლა მსუბუქი მეგობრები და მაგათ აქ თავისი შესანიშნავი ისტორია შესანიშნავი მომხრეები ყავთ შესანიშნავი მეცნიერები ყავთ შესანიშნავი სპორტსმენები ყავთ და აქ თავისი ისტორია რატომ ამდამაიც ჩვენთან ეშლებათ ამდამაიც და სხვასთან ეშლება ყველაფერი არა ეს არსებობს ზოგადად ძალიან ხშირად არის ესეთი გარჩევები სხვადასხვა ქვეყნებს შორის არაერთი გამიგია კულტურის მემკვიდრეობის სამსახური გვაქვს ამისთვის ბატონ ჯემალი შეგიძლიათ აიყვანოთ აგერ როგორც ესე თქვათ შტატგარეშ თანამშრომელი ესეთ кейსებს მოგიტანთ თქვენ როგორ აკონტროლებთ მართალია როგორც იცავთ ჩვენს კულტურის მემკვიდრეობას მოგესალმებით ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღეს ძალიან ესეთი მართლა რთული თემაა ა გარკვეული გააჩნია რა კუთხით შევხედავთ. ყოველას პოზიცია ჩემთვის გასაგებია, ყოველას გულის ტკივილი და ჩემთვისაც პირველ რიგში როგორც რეგიონის ქართველისთვის და პროფესიით ხელოვანი ადამიანისთვის რა თქმა უნდა, მეორე კითხვის ნიშანი იყო პირველადი რეაქცია ზუსტად ანალოგიური თქვენისა, მანამ სანამ რა თქმა უნდა არ დაფიქსირდა მათი მხრიდან ამ აკადემიის ცეკვის აკადემიის მხრიდან ეს ბოდიში, რომელიც მართლა რაღაცა როგორც ჩანს ტექნიკურ პრობლემას უკავშირდებოდა, ის რაც ბატონმა ჯემალმა თქვა, ის მთელი რიგი საკითხები, ნუ ეს ალბათ უკვე სხვა რაკურსით წაიყვანს ჩვენს დიალოგს. მაგრამ თქვენ დარღლებებს აფიქსირდით ამ შემთხვევაში აფიქსირებულია დათოლქითი და რიგითი მოქალაქე და არა ყველას თავისი უფლება აქ არა აფიქსირებული იყო ყველა იაგირებს იმიტომ რომ მოგეხსინათ არა ეცეთ რა არის რეაგირება რა კონტექსტში რეაგირებს კულტურო მეკუდრეობის დაცვის ეროვნული ისეთება ეხება თუ არა თქვენს სააგენტოს ეცეთ რა არის ჩვენ გვაქვს ჩვენი პასუხისმგებლობა აღებული რა თქმა უნდა კულტურო მეკუდრეობის ყველა მიმართულებით მაჩო ის ცეკვას საცეკვაო ხელოვნებასთან მიმართულებით რა თქმა უნდა შედის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის განყოფილებაში და სწორედ ჩვენი პრეროგატივაა ეს არის იცით 2003 წლის იუნესკოს კონვენცია რომლის რატიფიცირებაც საქართველოს მოახდინა 2008 წელს და სწორედ ჩვენი სააგენტო მუშაობს აქტიურად ამ მიმართულებით გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ გვაქვს რეესტრი სადაც ხდება ფიქსაცია გვაქვს ბარათის ფორმა რომლის საფუძველზეც ხდება შემდგომ უკვე მისთვის სტატუსის მინიჭება ძეგლის ანუ რაღაცა ბიუროკრატიული დაბიჯები უნდა გაფორმდეს და შემდეგ დაფიქსირდეს თუ როგორ ეცით როგორ არის კონკრეტულ თემებთან მიმართებაში სხვადასხვა ინსტიტუციები არიან ჩართული რა თქმა უნდა იმიტომ რომ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა ძალიან ფართო ცნება პრაქტიკულად ყველა მიმართულებით კავშირები მოიძებნება ცეკვა როგორც და იგივე სიმღერა როგორც საშემსრულებლო ხელოვნებაც სწორედ ეს შედის არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობაში მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ჩართული არის ინსტიტუციები რომელთაც უშუალოდ ეხება ასე თქვათ და ანუ მუშაობენ ამ კონკრეტული მიმართულებით ხალხო სალონი ძალიან ლამაზად და კარგად საუბრობთ მაგრამ მე აზრი ესეთი გამოვიტანე რომ სანამ თქვენი საფეხურებს გაევლით აგერ ოქიტაშვილმა ამბავი ატეხა ეგრევე წერილიც მივიღეთ ეგრევე მოიხსნა ეს YouTube-დან ეს ვიდეო საქმე გაკეთდა. გამოდის რომ სოციალური ქსელი დღეს უფრო ძლიერია და უფრო რეაგირებული და ოპერატიულია და აგერ ადამიანი ვიდრე სააგენტო. ეცეთ არა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ფორმატი მუშაობა. ჩვენ ამბობთ რომ ჩვენ ბარათი გვაქვს, ჩვენ ინსტიტუცია გვაქვს. ჩვენ ბარათი ინსტიტუცია, როდესაც აი ესეთი დაგვაქვს. ჩვენ გვაქვს ინსტიტუცია, რომელიც ანიჭებს სტატუსს. ეს უკვე ეს არის სახელმწიფოს მხრივ გაწეული აქტივობა, მაგრამ მაპატიეთ ახლა სააგენტო ვერ იქნება სპეციალისტი ყველა მიმართულებით, ამიტომ შესაბამის უწყებებს და ინსტიტუციებს. იქ არის დაუშვათ მუსიკალური ფოლკლორის მიმართულებით კონსერვატორია ჩართული
ფოლკლორის ცენტრი ჩართული, ხო, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მუსიკა, ანუ ყველა ინსტიტუცია, ვისაც უშუალოდ ეხება მუშაობა ამ მიმართულებით. ისინი ეძებენ საკვანძო სიტყვებით, ესე ვთქვათ, არა ლეგალური და არა საცენზურო საიტებს და შემდეგ გძალავენ იმ საიტებს. სპეციალური სამსახურია. შეიძლება რომ კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ ასევე ზუსტად დასერჩოს უკაცრავად ამ სიტყვისთვის, ინგლისური სიტყვისთვის და სადაც ამოფრქვას ის შემთხვევები, როდესაც ირღვევა კულტურული მემკვიდრეობის უფლებები. რაც შეიძლება მე არ ვარ მართალი, მითხარი განმიმარტე, ვინ უნდა გააკეთოს ეს? ეს ჩვენ არ გიყვრულდა, მე არ მიყვარს მიჩნობ, ეხა შენ დიდი ხანია და ყველა აქ. ამას ვინ უნდა აკეთებდეს? ამას უნდა აკეთებდეს ისაც, ვისაც ეს ეხება. გიგას ეს არ ეხება, გიგას უნდა გადაუხადო რომ შეასრულებენ ფულს. ასე გიგას და ანუ ქალბატონ შავის საუბრები უნდა აკეთებდეს. ეს ვის ეს ოპერაში არის ეს რაღაცა დაცული. ჩვენ მივმართეთ ეხა ეს ჩემი საქმე არ იყო, მაგრამ შეიკრიბა ქორეოგრაფიული კავში და ჩვენ წერილი რომ მივმართეთ სომხეთის საელჩოს რაღაცა მერე მოხდა რეალურად. ყველანაირი ინსტიტუციის გარეშე თქვენ მიმართეთ ზეთი. მე არ მეხებოდა, მაგრამ ნუ აღშფოთა მოცეკავები იყო შეკრებილი ერისიონი, რუსთავი, სუხიშვილები, ის თაობა, ვინც ცეკავდა და ქვეყანას ანახა ქართული ცეკვა. ნუ გამოდის რომ უქიტაშვილი იცავს ჩვენს კულტურულ სამყაროს. რა თქმა უნდა. ესე გამოვიდა. იცავს, რა თქმა უნდა, იცავს და დიდი ხანია, ბატონ დავითი იცავს. არის ის თუ არა ევროკრატო? აქ ლიზავ ჩვენ კიდე აქ ვინ ზივა ყოველთვის. რა თქმა უნდა, ჩემს ირონიას მე მგონი. ხო, ხო. აქ სხვა რაღაცა არის, რომ მე ღმერთმა დამიფაროს, რომ ვინმე წინამდე ვიყო, აქ რამ გამოიწვია, იცით რომ გაგიზიანება, ასრულებს.